Chiar nu așteptăm să amșau şefădrefs, oile mi martulebi, tormenti punctis. Ete temaris, omutzmenis tema, da is paktirom Europașinma, asem capiot gabihaza, sa kitirom, da muki de beli candidate, visgan șerce, omutzmen da cauciunale procese, oso. Mi-a nișep si mazrom, i cap de ceavi da ambavi nișe sa hebrom, pe lusupleba, erci sta muki de beli candidate, psal, om jaria sit, soledis armoțon datrom, ის არის ყო რაღაც ხელისუფლებაზე ორიენტირებული და არასწორებდა თავის პოზიციებს, მათ პოზიციებს. Ახლა როგორ უნდა მივახციოთ ეს ინვენტარებაში, როდესაც უმრავლესობის გარეშე ახალი ომბუდსმენი ვერ დაინიშნება. Ну, აქ ოპოზიციას აქვს გარკვეული ბერკეტი, იმიტომ რომ ოპოზიციის თანამონაწილეობის გარეშე ასევე ვერ დაინიშნება ომბუდსმენი, მაგრამ ჩვენ გვინდა ომბუდსმენი და რა ის რომ ინვესტ რამე დაუბლოკოთ, ამიტომ შეგვეძლოთ როგორც შესაძლო საკანონმდებლო მექანიზმებზე, რომელიც კონსენსუსისკენ უბიძგებდა ყველა მხარეს და ეს იქნებოდა დამოუკიდებელი კანდიდატის შერჩევის გარანტი. Ისე თავად პროცესზე. Მოგესალმებით, ომბუდსმენი ეს არის სახელმწიფოს მიერ შერჩეული უმაღლესი ადამიანის უფლებების დამცველი. Ამიტომ სრულიად ბუნებრივია, რომ ამ სფეროში კაფიო და მსუპეთ იყოს გათვალისწინებული იმ ინდივიდების თუ ორგანიზაციების მოსაზრებები, რომლებიც მუშაობენ მონიტორინგის სფეროში, ადამიანის უფლებების სფეროში, ვოჩდოგური ფუნქციებით არიან აღჭურვილი, ანუ იმას, რასაც ომბუდსმენი კონსტიტუციური უფლებამოსილებით ახორციელებს. აი ამ საკითხებზე ვრჩელობთ და ეს, მე მგონი, სექტემბრის ბოლომდე ჩვენ გვექნება კონკრეტული წინადადებები. Შესაძლოა საკანონმდებლო და ასევე პროცესთან დაკავშირებით. Ჩვენ ადექსზე იმაქვს მაინც კითხვა. Ჩვენ როგორც გვახსოვს, ასე არასწორად მახსოვს. მინიმუმჯერია შერჩევის დროს და განმარტინა შერჩევის დროს ოცნება ჯერ კიდევ შერჩენილი ქონდა დემოკრატობანას თამაშის სურვილი. Და მაშინ ეს იყო მათი მხრიდან პროცესში, რეალობაში განხორციელებული პროცესი და არა საკანონმდებლო ჩარჩო. Მაშინ ამ საკითხში სერიოზული როლი შეასრულა თამარჩუბოშვილმა და კიდევ რამდენიმე ადამიანმა, ვინც წინა პარლამენტში იყვნენ ამ სფეროში წამყვანი პირები და მათ დაარწმუნეს კოლეგები, რომ ჯობდა სწორედ არასამთავრობო სექტორიდან წარმოდგენილ კანდიდატებს შორის გაკეთებულიყო უკვე პოლიტიკური არჩევანი. Დღეს მსგავსი მოლოდინი, მე მგონი, არ გვაქვს, რომ დღევანდელმა უმრავლესობამ შესთავაზოს იმ ხალხს, ვისაც ქვეყნის რევად აცხადებს და რა ვიცი ყველა ფრთ. აი ეს არ განსხვავება მაშინესთან დღევანდელ შორის. ეხლა ალექსეი დანილოვის განცხადებაზე უნდა კითხო. ჯაიო. ალექსეი დანილოვის ომში ჩართვასთან დაკავშირებით საუბრობს საქართველოს და მოლდოვას მიმართულებით, რომ თუ თურქოვანი საქართველოს კონკრეტულად თქვენი ტერიტორიები დაიცვათ და თუ ის ოკუპირებული ტერიტორიები გეგმულება თქვენად, რომ მაშინ უნდა მიბაძოთ უკრაინას. აი თქვენ როგორ აფასებთ ამას და ეთანხმებით თუ არა, რომ ახლა სწორი დროა რომ გადავდგეთ ეს განვითარება? Მსოფლიოში 8 მილიარდი ადამიანია, აქედან რამდენიმე ათეული მილიონი საქართველოს დაინტერესებული და ყოველი მათგანის პოზიცია ჩვენც არ შეიძლება იყოს სერიოზული და სერიოზულად განსახილველი. საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით პოზიცია აქვს ძალიან მკაფიო და მყარი, რაც გაზიარებულია საერთაშორისო საზოგადოების მიერ, რომ არ ხდება ამ ტერიტორიების აღიარება ასე დამოუკიდებელ სახელმწიფოებად და სხვა სახელმწიფოს ნაწილად, ერთი და მეორე. Ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული განაცხადი გაკეთებული მსოფლიოს წინაშე, აფხაზების წინაშე და ოსების წინაშე, რომ ჩვენ ძალის გამოყენებით არ შევეცდებით ამ პრობლემის გადაწყვეტას. ეს არის ძალიან სერიოზული თემა, ეს არის სახელმწიფო სტრატეგიული პოზიცია და ჩემი ღრმარწმენით ყველა ხელისუფლება იქნება ერთგული ამ პოზიციის. გასაგებია ომში ყოფი ადამიანების შეძახილი იქედან აქედან, რომ იქნებ თქვენ 13-ით და გვეხმაროთ და ასე ვქნათ, მაგრამ როდესაც საქართველოს ომში იყო რუსებთან 2008 წელს, მე არ მახსენდება, რომ ვინმესთვის მიგვემართა, რომ მოდი იქნებ თქვენ 13 ომი წამოიწყოთ სადმე. Თუმცა კიდევ მეორე, ომში ჩართული ადამიანები სანგრიდან რას წამოიძახებენ და ამოიძახებენ იმ სრულიად ტრაგიკულ გარემოში, ამას უნდა შევხვდეთ შვიდად და ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი პოლიტიკა. ბატონო, მე ხართული ოსებიდან ფორმალურად წასულებს ეთქმებ კითხოთ. სავიზო რეჟიმი კი ბატონო, ჩვენ ვითხოვთ რეგულაციას, დარეგულირებას და ურეგულირებელი სფეროს. ჩვენ ხედავთ, რომ საზოგადოების დიდ ნაწილში არის თითქმის პანიკური განწყობა. Ბევრი იმასაც კითხვის, რომ დღეს იმაზე მეტი რუსი მოქალაქეა საქართველოში, ვიდრე ოდესმე. სინამდვილეში ასე არ არის. Უბრალოდ 2019 წელს ეს ხალხი აღიქმებოდა როგორც ტურისტი, ვის მოწონდა არ მოწონდა, მაგრამ ტურისტები იყვნენ და დღეს უკრაინის ომის ფონზე, რა თქმა უნდა, და საქართველოს საფრთხეების ფონზე სრულიად ლეგიტიმურია იმის, ვთქვა, გაცხადება, რომ ხალხო ვიცით, ვინ შემოდის, ვიცით, რამდენ ხანი რჩება, ვიცით, სად მიდიან აქედან, ვიცით, ტურისტია თუ საქმოსანია თუ ვინ არის.
amas ხელისუფლება უნდა უპასუხოს ძალიან მკაფიო და მშვიდი პოლიტიკით. Რა არის ეს მკაფიობა? Რომ საზოგადოებაზე დაგვარწმუნოს, რომ დია ყველა აღრიცხულია, კონტროლზეა. Ამას ეს სავიზო რეჟიმს ჩვენ ვითხოვთ არა იმას, რომ წლები გაგრძელდეს ვიზის მიღება. Უბრალოდ ქაღალდი შეივსოს, ისე როგორც ცივილიზებულ მსოფლიოშია, საზღვარზე მოსული რუსო ქვეყნის მოქალაქე ავსებს რაღაც ქაღალდს და აქედან გამომდინარე მას აქვს მერე მიცემული დრო, რამდენი ხანი შეუძლია საქართველოში ყოფნა. Არის მისამართი საჭიროება ამ ადამიანის მოძევნა თუ საჭიროა, საკონტაქტო ტელეფონი თუ რა საჭირო გახდა. Ანუ აქ საუბარია აღრიცხვიანობაზე ჩვენი მხრიდან სავიზო რეჟიმი. Da, ara, ragaț, turismistul, problemele se cunoaște. Ești mitoma, asta ce era, ce era, gaumijno, tertumentisgan, turistevi, romel, tarao de nobari, udite si uraule soba, halhi romel, gaumuec, caica, represiv regim, da, ma se sazula, ucan, imitoar de ceasul e barom, ho, trebuie să stii na unde, ce zeme tata, gans mobil. Asta da domeniu, s-a dus până la tua moe pro, invitare vaș, invitare vaș, sacatoluari, rusetan. Dacă nu arit, ideea mea este să se zlu segmente, romele, ce am odis, astu, etil șobiluri, zrahovit, rogați, zgurdi, sau tam business, ia, etos, anki de uares. Am tom, is, rbili sau izo režim, romele, de ce am sau brot, am sakit, smoguareb da real uradac, chat, scrob da, s-a zgodul, vaș, ia se vol seriozul, da, mai se uarpopit muht, romelmaț, arguindaros, admei petros. Da, s-o sahneba impozer, odes, sakartelos, sakartelos, mokalake, bitoveben, arana klebira odenu, dides, vaše mu edineba. Suliat gasagevia, s-a zgodul, vis, spoti, da, mis, survilirom, moca se vide, se sahne. Lelos inițiativa e sa. Când am ochit, ca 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 am ochit, Tagi minimal tovar, iesa, iaseti, nabi რომ ამორჩევლის ყველა სეგმენტი როგორმე შეინარჩუნოს. Იმიტომ რომ არის კატასტროფული კლება ოცნების მხარდამჭერთა იმ სეგმენტში, რომელსაც საქართველო წარმოუდგენია თავისუფალი ევროპული სახელმწიფოების ოჯახის წევრად. Ახლა ივანიშვილი შეეცდება ერთი მხრივ ევროპას დაურბილოს, ასე ვთქვათ, ენა და მისი პარტიის ისეთი პირები წამოვლენ, როგორც ჩანს წინაპლანზე, რომლებიც ესე იგი დაიფიცრებენ, რომ ჩვენ ევროპა გვინდა, ხოლო ის ხალხი ვიზებს რეალურად აპირებს დაყრდნობას, აი ასეთი მანევრებით გაიყვანა გვერდზე. Ეს სრულიად გასაგები ტაქტიკური ნაბიჯია, მაგრამ ეს მიუთითებს მის უძალობაზე და არა უძლეველობაზე. Შესაბამისად, პოლიტიკურმა პარტიამ ლელო ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს ძალიან მკაფიო კურსს იმისკენ, რომ საქართველო არ ჩაიჩეხოს რაღაცა ამ უბსკრუპში, საიტაც დღეს მას ოცნება მიაქანებს. Da, amasobași, ki tavis sahit chestavazos, sazugadoebas iz zala, romelic tan mimdeurulat proevropulia, da, am tipis manevreps, uvralot ar da ușeps, ar ikadreps, momoval politikur sistemaș. Ar da ușeps, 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 ar cartul de ochi este politicaze, concretulat diplomatebze da elcebze, am tom metzvarta na mulatzile am procesista, talen male, ce ni pozicia i kneba ria, da, na tkoli. Mă duc, eu tam am organizat cușin de gaze, scot ele, bate, m-am gândit, scot, arom, alam, e sam, șau, ce cușin, romi, licență, alam, e sedem, pe două, bisul, scot, le rebe, ce ai tot. Ideea unde e tu, ara, scot, vis, anu, oribe, procesi, monacile, opas, vinț, am tot asta poziția, șit, mușau, ben, da, ideea, cu ochi, hot, Mihail Sakashvili, gegmau, să politic, ident, asu, asa, si am buben, misi, advocate, bi, tu, e smuhteba, rașet, lista, amisana, scot, unda, muhtes, tu, ara, misi, gada, pana, sa, scot, ca, e, sorit. Tamar Kordzaia არის დამოუკიდებელი დეპუტატი პარლამენტში და მას მისი დამოუკიდებლობის სტატუსი სწორედ აძლევს იმის საშუალებას, უფლებას და ყველაფერს, რომ ინდივიდუალურად მიიღოს გადაწყვეტილების საჩაერთება, სადარ ჩაერთება. Მე ვარ ლელოს პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენელი და მე ვარ ლელოს პოლიტიკური გადაწყვეტილების ფორმატში და მოქმედებს ისე, როგორც პარტია წყვეტს, ცხადია მნიშვნელოვან საკითხებზე.
Corzaia raformit a sat șeva, mem goniaro, eschimam polot sa sargeblu, imtoro, corzaia spoziție vicuicida, mi-si ganscovem, ce vreau. Tacticurat, am jgupșit smire, simași suaki da ikara, esminda tactici sakithia, haela, cven, opoziție urgan, parlamentul Sevrebi, sa comitetul da sa sesie mușeova, și vikne vid zalian activa ceartului, care ai sa mușeova procesi, am otah și cven vikne vid x-ua, x-ad mertat, esari, ca cile vid nakleb nișnolovani tema. Me misi argumentația, mă uismine, da, n-am dilat aris logica, tunț aris logica, imi atșit, vin să am vopsrom, a amunat leobas, n-a clebia zi. Saka șuț la Ceheba? Saka șuț, rogor politicos, me salian de dihani, titmis orientul, orientul sot hutitilidan, ucev dirom, isroli rațmașii asul la cuernis transportul și șeergo tuitonat, da. Opnit, mă mire boli, sargebeli, datske boli, orieta, șudi, roat, levidan, me mai izlamen, armahsos, dar sahla velodi. Am to, me argonia, roamiti, cartuli, politica, tazar al deba. Me mi-a smisos, pa gora, picroben, misi moncrebi, pa gora, pa elas moncreba, unda ga iazrun, da ga iazrut, promudumi, era peria, pa ela peria, armavalia politica și, ca sa cu trebuit, aset, tanam de obis, pe opirebi. Sunt așa ezlot Mosula, dar unde așa ezlot Casula. Ahla, sora da, droșerceuli, sora de moic țaron ce am uitat, au izroze memoniaro, catastroful atara sora de moic țaron, personal la mistuisat, da, cartuli politicului scorobisat. Parame sa ahla, misi gada sa-ți cotie. Memas, am tuci, mașem de grație, spatim robașia, culcem atkiv, rogor, sadamies, pe usul, mi s-o jahis eu, s-o tavianti, s-a oareli, șuili, mama, arvici, meugle, audet, ceamteli, da, asta sunt ebrom, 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 asta sunt